აუ, ძალიან ძვირია რა ამბავია ამ ხელა ფასებს რო უბრახუნებთ. მსგავსი კომენტარები გამიგია, ხშირად ვერ გეტყვით, თუმცა გამიგია მსგავსი კომენტარები სხვადასხვა ადამიანებისგან და ეხლა შეხედე. პირველი, წადი შეიძინე ქამარი სიტყვაზე, აი ასეთი და ასეც ვერც ნახავ მაღაზიაში. შეიძინე, ოკეი, კი ბატონო, ქარხნული დამზადების ქამარი სხვანაირი ხარისხის ტყავისგან მზადდება და შესაბამისად, კი ბატონო, გადაიხდი ნაკლებ ღირებულებას. თუმცა ესეთი გამძლე ვერ იქნება, როგორც ხელით დამზადების შემთხვევაში. ყველაფერთან ერთად გრავირება პერსონალური არ ექნება, როგორც აი აქ არის გაკეთებული, აი ასეთი და ეს შენს საჩუქარს განსხვავებას ვერანაირს ვერ შემატებს. ყველაფერთან ერთად სასაჩუქრე შეფრთვის ყიდვა ცალკე მოგიწევს, გრავირების გაკეთება ცალკე მოგიწევს და კურიერის მიწოდება. რამდენი დრო დაგეხარჯება ამ ყველაფერში? აბა მოთვალე, ღირებულება ცალ-ცალკე ყველაფრის გადახდის შემთხვევაში რამდენი იქნება? ხო და ეხლა შენ თვითონ განსაზღვრე, რამდენად ძვირფასი არის შენი დრო და რამდენად გიღირს, რომ დაკარგო ამ ყველაფერში სათითაოდ და რამდენად მისაღები არის ის ღირებულება, რაც ჩვენს კომპანიას გააჩნია.